როგორც უკვე თაბნელიდან მივხვდებოდით, ჩვენ მე და ანა მივემგზავრებით ევროპაში. დრიფტერული ევროტური გვექნება, სწორედ ჩემი 36-ით. საიდან წამოვიდა დრიფტერული ევროტურის შესახებ იდეა ზოგადად საიდან გაჩნდა. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ძალიან დიდი ხანია, რამდენიმე წელია მინდა მოვხვდე პოლონეთში ერთ-ერთ ყველაზე დიდ ავტოფესტივალზე, სადაც არის უდიდესი გამოფენა ავტომობილების და ასევე არის დრიფტი. სოფლის სხვადასხვა კუთხიდან სხვადასხვა მძღოლები და ასევე ინფლუენსერები, იუთუბერები ჩამოდიან და სწორედ მან ფესტივალზე აკეთებენ კონტენტს, სრიალებენ. მათ შორის არის, რა თქმა უნდა, ადამ ელზი, ასევე ჯეიმს დინი, დრიფტერი, ალბათ ყველა მიცით. და სხვადასხვა მოკლედ იუთუბერები. მეც რა თქმა უნდა მინდოდა ამ ყველაფრის ნაწილი გამختارიყავი და ამისთვის გავაკეთე განაცხადი ჩემი ავტომობილის შესახებ, გადავაგზავნე სურათები და მომივიდა უარი. უარის შემდეგ ორგანიზატორმა მომწერა პირადში და მითხრა, რომ სამწუხაროდ შენი ავტომობილი არ აკმაყოფილებს ჩვენს მოთხოვნილებებს, ანუ კარგად არ გამოიყურებაო და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ შევეღება ეს ავტომობილი და ახლა მე მგონი ძალიან ლამაზად გამოიყურება. გადავაგზავნე თავიდან სურათები და ისევ მომივიდა უარი. როდესაც ვკითხე ორგანიზატორს რა იყო ამ ყველაფრის მიზეზი, მითხრა ესეთი რამ, რომ ჩვენი ავტომობილები, სადაც უშუალოდ სრიალებენ ავტომობილები, უნდა იყოს გასტენსილი, მაქსიმალურად ძირს დაგდებული მაგარ დისკებზე და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ჩვენ სამი ყველაფრის გავაკეთებთ, ამანქანას ახლა დავწევ მაქსიმალურად დაბლა და გადავაგზავნე თავიდან სურათებს, თუმცა ეს ყველაფერი მოხდება, ანუ პასუხს მივიღებთ სავარაუდოდ გზაში, რადგან მე და ანა ხვალ უკვე ამ ავტომობილით ევროპაში მივდივართ. არ გვაშინებს ის ფაქტი, რომ შეიძლება უარი მივიღოთ ისევ ორგანიზატორებისგან, რადგან მაინც დავესწრებდით ულტრას, გადავიღებთ, გაჩვენებთ იქაურ სიტუაციას და ასევე გავაგრძელებთ ევროპაში მოგზაურობას, რაც მოიცავს იმას, რომ რამდენიმე ქვეყანაში უნდა ვისრიალო ჩემი ავტომობილით. ზოგან ეს სრიალი იქნება, რა თქმა უნდა, ლეგალური, ზოგან იქნება არალეგალური, ზოგან შეიძლება დაგვიჭირონ, ზოგან შეიძლება მანქანა წაგვართვან. მოკლედ, ერთად ვნახავთ ყველაფერს, თუმცა მთავარი იდეა გახლავთ ის, რომ ჩემი ავტომობილით ესე ვთქვათ, ძალიან ბევრი ვისრიალო ევროპაში. რა თქმა უნდა, ტურში იქნება ნურბურგინგი, სადაც შევალ ჩემი ავტომობილით დავივლი. და ასევე უკანა გზაზე შარშან თუ გახსოვს, როდესაც ვიყავით მოგზაურობაში ევროტურის გამოვიარეთ ტრანსმაგარასანზე რუმინეთში, სადაც თქვი რომ აუცილებლად დავბრუნდებოდი და სწორედ მანდ მინდა რომ წავიდე და ისევ ვისრიალო ჩემი ავტომობილით. რა თქმა უნდა, ამ გიჟური იდეის მხარდამჭერი კომპანიები გამოჩნდნენ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უღმესი მადლობა კროკობეთს, რადგან ყოველთვის ჩვენ გვერდით არის და მხარს გვიჭერს ასეთ პროექტებში განსაკუთრებით. ასევე უღმესი მადლობა პორტალს, რომლის საწვავსაც ჩვენ ვიყენებთ უკვე დიდი ხანია ჩვენს ავტომობილებში და მთლიანი ტურის განმავლობაში პორტალმა უზრუნველყო იყო ჩვენი საწვავით მომარაგება, ესე ვთქვათ, მთელი დრიფტერული ევროტურის განმავლობაში. და ასევე ყავს კიდევ ერთი ახალი სპონსორი, ეს გახლავთ Gez Motors-ი, რომელიც შოურუმში ახლა ვიმყოფებით. ეს არის ახალი შოურუმი, რომელიც ახლახანს გაიხსნა კახეთის გზატკეცილზე და ახლა ჩვენ ამ ავტომობილს დავასერვისებთ, გადავალთ და უკვე უშუალოდ იქიდან გაჩვენებთ თუ რეებს შევცვლით ჩვენ ავტომობილს. ჩვენი ავტომობილი უკვე შემოვიყვანეთ უშუალოდ სერვისის არეაში. ეხლა უკვე შევცვლით ავტომობილზე საყოფ საშუალებებს, კერძოდ დავიწყებთ ძრავის ზეთით, მაგრამ სანამ ახალ ზეთს შავასხამთ, მანამდე აუცილებელი არის რომ გამოვიყენოთ ესეთი ძრავის გამოსარეცი, რადგან სხვა ბრენდის ზეთი მესხა ჩემს ავტომობილში, სასურველია რომ გამოირეცხოს ძრავი. ეს არის სითხე, რომელიც ესე ვთქვათ, ძველ ზეთს გამორეცხავს სრულად ძრავიდან, ასევე ზედმეტი ნადები თუ არის, ესევე მაგასაც გამოიტანს და აუცილებელია, როდესაც სხვა ბრენდზე გადავდივართ სხვა ზეთიდან, გამოვიყენოთ ეს სითხე. რა შეეხება ჩვენს ზეთს, გამოვიყენებთ სარბოლო სერიებიდან. ეს არის სარბოლო ზეთი 1060. დიდი ხანია უკვე 1060-ის ვიყენებ ჩემი ავტომობილისთვის. ყველაზე კარგად იჭერს ტემპერატურას, ესე ვთქვათ, მაღალ ტემპერატურაზე სტაბილურია ზეთი და არ ახდენს გათხელებას, ესე ვთქვათ, და მაქსიმალურად კარგად იჭერს წნევას ძრავში. შესაბამისად, სარბოლოდ ერთ-ერთი საუკეთესო ზეთი არის 1060. და ასევე ზეთის ჩასმის შემდეგ გამოვიყენებთ უკვე კერატექს. ბევრმა თქვენგანმა ალბათ უკვე იცის კერატექის შესახებ, თუმცა მაინც გეტყვით, რომ ეს არის დამცავი საშუალება, რომელიც უშუალოდ გამოიყენება ძრავის დეტალებისთვის, ესე ვთქვათ, ცვეთას ამცირებს, ხახუნს ამცირებს, რაც მეტყველებს იმაზე, რომ ძრავი უფრო დიდხანს გემსახურებას და უფრო თავისუფლად გააკეთებს თავის საქმეს.
მოკლედ ეხლა დავიწყებთ ზეთებით. შემდეგ უკვე გადავალთ განაცემთა კოლოფის ზეთზე, რომელსაც აუცილებლად შევცვლით და გაჩვენებთ, ასევე ხიდის ზეთზე და ბოლოს უკვე საბურავებსაც შევცვლით ავტომობილზე. და კიდევ გამომჩა, ასევე დავასერვისებთ სამუხრუჭე სისტემას, წაუსვათ სპეციალურ საფეხ საშუალებას, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ მუხრუჭემა ყოველთვის გამართულად იმუშაოს და ჩვენ ეს ძალიან დაგვჭირდება, რადგან ძალიან დიდ გზაზე მივდივართ ევროპაში. რაც შეეხება ძრავის გამორეცხვას, ეხლა ამ სითხეს ჩავასხამთ ძრავში. შემდეგ საჭირო არის, რომ ძრავი დაქოქილ მდგომარეობაში იყოს და დაახლოებით 10 წუთი უნდა იმუშაოს თავის ბრუნზე. რაც გამოიწვევს იმას, რომ ეს სითხე მთლიანად მოაშორებს ძველი ზეთის ნარჩენებს, ასევე ნადებს კედლებიდან და სრულად გასუფთავდება ზეთი. ეხლა დავქოქავთ და უკვე დაიწყებს მოქმედებას ლიქვიმოლის ეს სითხე. ნახე როგორი სისინა ძრავი მაქვს ანა. ძალიან სისინა ძრავია. ეს მაგარია, ჩემი მოფიქრებულია. ხო, ამაზე ბევრი იკითხავს, ალბათ ეს იმიტომ აქვს დამონტაჟებული, რომ როდესაც სრიალებთან დრივტავთ მანქანით, ესე ვთქვათ, რულავოის უწევს ძალიან აგრესიულ რეჟიმში მუშაობა. და შესაბამისად სითხეს დუღდება ზოგჯერ ამოგვზევით და ამით ვაკონტროლებ იმას, რომ ძრავში იყოს სისუფთავე. ეხლა სისუფთავის არაფერი ეთყობა აკავრობას, მაგრამ მაინც სითხე რო არ დაიღოროს, ესე ვთქვათ, ვცდილობ მაგის არიდებას თავიდან. მოკლედ ეხლა გამოსარეცხე სითხე გაწმინდავს ძრავს სრულად და შემდეგ უკვე ჩავასხამთ ლიქვიმოლისგან 1060, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ იდეალურად მემსახურება მთელი მოგზაურობის განმავლობაში. სანამ ჩვენი პირველი 4 ლიტრი 1060 ლიქვიმოლისგან ისხმება ჩვენს ავტომობილში, მე გავამზადებ მანამდე ჩვენს კერატექს. აუცილებელია სანამ გამოიყენებთ მანქანაში და ჩაასხამთ, რომ კარგად გაიჟღიოთ, გაერიოს კარგად და შემდეგ უკვე ჩაუშვებთ ძრავში. ვარ გავსინჯეთ. კარგი სუნი გიაქვს შედაშორს. როლამაზი ფარია. აჰა. ახლა ჩავასხამთ მეორე ბალონს. მეორე ბალონს ვასხამთ იმიტომ, რომ ერთი ბალონი კერატეკის საკმარისი არის როგორც წესი 5 ლიტრ ზეთზე. ჩემ მანქანაში ისხმება დაახლოებით 8 ლიტრი ზეთი, ამიტომ აუცილებელია რომ მეორე ბალონიც დავამატოთ. რაც შეეხება კერატეკს, მის კარგ თვისებებზე ზეგან ვისაუბრეთ, თუმცა დავამატებ იმას, რომ ეს სითხე ძრავის, ესე ვთქვათ, ცვეთას ამცირებს 35%-ით და ასევე იცავს მას ხახუნისგან და ამცირებს ხახუნს დაახლოებით 75%-მდე. ესე არის მითითებული მის შეფუთვაზეც კი. აი აქ ჩანს. რაც შეეხება მის თვისებებს, ესე ვთქვათ, კერატეკის სამუშაო დიაპაზონი განისაზღვრება ხოლმე როგორც წესი 50000 კილომეტრამდე. ამისთვის სპეციალური სტიკერის მოყვება, როგორც ზეთებს, რომ მიუთითოთ თუ რა გარმენზე ჩაისხა კერატეკი და ესე ვთქვათ, ამით იხემძღვანელოთ 50000 კილომეტრის განმავლობაში არ არის აუცილებელი შემდეგ ზეთის შესვლაზე, რომ ძრავი გამოირეცხოს მისი სპეციალური სარისხი საშუალებით, რომელიც გამოვიყენეთ. რაც შეეხება სითხეს თვითონ, ხო, ზეთთან ერთად მოძრაობს, რა თქმა უნდა, ძრავში, თუმცა ზეთთან არ შედის რეაქციაში, შესაბამისად ეს სითხე ნაწილდება მეტალის სხვადასხვა ზედაპირზე და როგორც უკვე გითხარით, ამცირებს ხახუნს და ასევე ცვეთას. გადავდივართ უკვე გადაცემათა კოლოფზე და ხიდზე, რა თქმა უნდა, ორივეში უნდა შევცვალოთ ზეთი. გადაცემათა კოლოფისთვის გამოვიყენებთ აი ამ 75-80 ზეთს, რა თქმა უნდა, ესეც ლიქვიმოლისგან. პირდაპირ გერმანიიდან. რაც შეეხება მითებს, ბევრი მითი არსებობს იმის შესახებ, რომ BMW-ს კოლოფში მექანიკებში განსაკუთრებით არ იცვლება ზეთი, მაგრამ ეგ რა თქმა უნდა მითია, სამუდამო ზეთი ეგეთი რამე არ არსებობს. ამიტომ განვახლებთ ჩვენს განაცემათა კოლოფს აი ამ ზეთით და ხიდში გამოვიყენებთ უკვე 75-90 ზეთს. ჩადუღებული ხიდით მივიდივარ გერმანიაში და დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ესე ვთქვათ, ზეთის ფაქტურას, თუმცა სტანდარტულად რაც ეკუთვნის ამ ხიდს, იმ ზეთს ჩავასხამთ. ასევე აქ გეზმოტორში დაგვხვდება სერვისცენტრში თუ თქვენს ავტომობილს აქვს ბლოკირებული ხიდი, LSD, შეგიძლიათ მოხვიდეთ თავამად და შეცვალოთ ზეთი და აუცილებელი არის კიდევაც, რომ ესე ვთქვათ, ეგეთ ხიდებში შეიცვალოს ხშირად ზეთი. და ასევე გამოვიყენებთ დანამატს ლიქვიმოლისგან MOS2-ის დანამატს, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ კოლოფში შეამციროს ხახუნი და ასევე ცვეთაც. გადავიდეთ უკვე სამუხრუჭე სისტემაზე, სადაც ლიქვიმოლისგან გვაქვს ესეთი პროდუქტები, ახლა ვიაგიხსნით რაშია საქმე.
ესე ვთქვათ, სადორმოზე სისტემა მქონდა ახალი შეცვლილი, როგორც სამუხჯე დისკები, ასევე ხუნდებიც კარგ მდგომარეობაშია და ამიტომ არ დავშირდა შეცვლა, თუმცა გამოვიყენებთ ლიქვიმოლისგან საყოფ საშუალებებს. კერძოდ, პირველი ეს არის ჭანჭიკების, ესე ვთქვათ, სითხე, რომელიც სუპორტში დგას შიგნით ჭანჭიკები და ესე ვთქვათ, სუპორტის მუშაობას უწყობს ხელს, რომ პირდაპირ ხახუნი არ იყოს მეტალს და მეტალს შორის, ესე ვთქვათ, ამცირებს ხახუნს და კარგი საშუალებაა იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, არ იხმაუროს და სრულყოფილად იმუშაოს სუპორტებმა. ასევე მეორე, ესე ვთქვათ, ჟელე განკუთვნილია იმისთვის, რომ თქვენმა ეგრეთ წოდებულმა ხუნდებმა არ იხმაუროს და არ ირიჩხინოს, იმიტომ რომ თულგზაზე ხშირია ხოლმე მაგის შემთხვევები და სპეციალური დამჭერები აქვს თავისი ხუნდებს, რომელთან ერთადაც ეს ჟელე უზრუნველყოფს იმას, რომ ხუნდები იქნება ყოველთვის თავის ადგილზე და არ იხმაურებს. ასევე გვაქვს ეს საფეხის საშუალება, რომელიც აგვარიდებს ესე ვთქვათ, უხეშ კავშირს ცაპკასა და დისკს შორის, ასე ვთქვათ, უხეშ კავშირი უარ იყოს და ერთმანეთს შეეხოს, ამიტომ გამოიყენება ეს სითხე. ეს კი არის უბრალოდ საწმენდი საშუალება სავალი ნაწილების, რომელიც იმით გამოირჩევა, რომ არის დამზადებული სპირტის ბაზაზე, რაც ნიშნავს იმას, რომ აბსოლუტურად უსაფრთხოა გამოყენებისთვის, მაგალითად, თვალში რო შეგესხათ, არანაირი პრობლემა არ არის, ხშირად გამოყენებადი რამე არის და ნამდვილად კარგი რამეა. სალამ ბიჭები, ჩემს ავტომობილზე საბურავებს ვთვლიან, გეტყვით თუ რომელი მოდელი ავარჩიე. ეს გახლავთ კორეული პრემიუმ ხარისხის საბურავი კუმო, კონკრეტულად ექსტა სპორტი PS72 მოდელი. რატომ ავარჩიე ეს კონკრეტული მოდელი, ალბათ ყველას გაგიჩნდებათ კითხვა. ამის დასტურად საკმარისია ავტობილდის ტესტი მოვიტანოს, სადაც მათ მოიტანეს მიშელინის პილოტ სპორტ 5, ასევე კონტინენტალის სპორტ კონტაქტ 7, ასევე გუდიარის F1 ასიმეტრიკ საბურავი და კუმო ექსტა სპორტ PS72. ამ ტესტში კუმომ კონტინენტალთან ერთად გაიყო პირველი ადგილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს საბურავი არის საუკეთესო. სწორედ ამიტომ ვაყენებ ჩემს ავტომობილზე, განსაკუთრებით დრიფტ კარს და დრიფტის დროს წინ ჭირდება ავტომობილს კარგი მოჭიდება და ამიტომაც გამოვიყენებთ სწორედ PS72 საბურავს. მანქანა ბიჭებთან უკვე დაასერვისეს, შეიცვალა ძრავის ზეთი, ასევე გარასიმეთა კოლოფის ზეთი, ასევე ხიდის ზეთი, ახალი საბურავებით ჩავაცვით კუმოს საბურავები და გარდა მაგისა გეზმოტორსი გზად გვატანს აი ამ ორგანაიზერს, სადაც მოთავსებული არის სხვადასხვა კოსმეტიკური მოვლის საშუალებები, ასევე ოქტან ბუსტერები ძალიან ბევრი და იმედია საზღვარზე გაგვატანენ. ასევე ინჟექტორების კლინერი და მოკლედ სხვადასხვა პროდუქცია, რომელიცაც ეხლა თავი რო არ მოგაწყინოთ, გზადაც გავისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კილომეტრი გვაქვს გასავლელი და ეს პროდუქცია ნამდვილად დავშვირდება. ყველაფერი მზად არის, მანქანა უკვე დასერვისებულია, ერთადერთი დაგვრჩა სპონსორების სტიკერები. წავიდეთ ეხლა მანქანა დავასტიკეროთ, შემდეგ უკვე გადავალთ პორტალზე, სადაც ჩავასხამთ ბენზინს და გავემგზავრებით უკვე ევროპისკენ. და აი ისიც ჩვენი დასტიკერებული ავტომობილი, მე მგონი კარგად გამოიყურება, ეხლა ცოტა დასრულია, გაგვიწვინდა, მაგრამ არა უშავს. მე უფრო კარგად გაჩვენეთ, როცა გავასუფთავებ და გავლეცხავ კარგად ავტომობილს. ესე გადავაკარით ორიგინალურად ჩვენი სპონსორების სტიკერები. საერთო ჯამში მე მგონი ძალიან ლამაზი გამოვიდა. ეხლა ვიმყოფებით პორტალის ბენზინგასამართ სადგურზე, სადაც გავავსებთ სუპერი თავს და შემდეგ უკვე დავაწვევით დასავლეთისკენ და საღამოს ვფიქრობ, რომ უკვე თურქეთში გადავალთ. აუზი სანამ გაივსება, მანამდე გეტყვით ლიქვიმოლის ამ პროდუქტების შესახებ. ეს არის დაწვევის სისტემის გამწმენდი, ინჟექტორებს ასუფთავებს, ასევე ნადებს აშორებს და ძალიან ეფექტურია. პირადად გამომიცდია აქამდეც და მართლა ძალიან კმაყოფილი ვიყავი. ეხლა გავავსებთ საწვავით და რა თქმა უნდა დავამატებ ხსნარს, რომელიც გაწმინდავს საწვავის სისტემას. ესევე გამოვიყენებთ ოქტან პლუს ლიქვიმოლისგან, რომელიც ოქტანობას მოუმატებს ისედაც ძალიან ბევრ ოქტანიან პორტალის საწვავს. მანქანის გაზი სავსეა, ოქტან ბუსტერით ჩავასკით, ასევე საწვავის გამწმენდით ჩავასკით და ეხლა კი წავით.
გზაში ცოტა გადავუხვიეთ. არა ვართ ვარშავაში. როგორც იცით, ვარშავაში მივიდოდით, თუმცა რადგან ველოდებოდით პასუხს ულტრასისგან, გაურკვევლობაში ჩავაგდეს ესე ვთქვათ ორგანიზატორებმა, საბოლოოდ პასუხი მაინც არ გაგვწეს. მანქანაზე ყველაფერი ისე გავაკეთე, როგორც მოთხოვნაში იყო, ვესაუბრე მანამდე ბევრჯერ, თუმცა საბოლოოდ პასუხის კი არ გაგვწეს. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ საერთოდ აღარ წავიდეთ ულტრასზე და გზად რუმინეთში ვიყავით და გამოვიარეთ. ასეთ მშვენიერ ადგილზე, სადაც ჩარშან ვიყავით. ეს გახლავთ რუმინეთის ერთ-ერთი უღელტეხილი ტრანსმაგარასანი, ყველაზე ცნობილი. Top Gear-ში იყო ამის შესახებ ჯერემი კლარკსონი, როდესაც ეძებდა საუკეთესო გზას მსოფლიოში, ამ გზას მოაგნო და მისაც თუ გავითვალისწინებთ, ეს არის მსოფლიოში საუკეთესო უღელტეხილი. რას ვაპირებთ აქ? და საერთოდ რა გვინდა რატომ ვართ აქ? დღეს ღამით და დილით გამთენისას ვაპირებ, რომ აი ეს მოსახლეობები ამოვიარო დრიფტით. ჩემი 36-ით. მაგრამ როგორც გამოვედით, ეგრევე ერთი ძალიან დიდი პრობლემა აღმოჩნდა, ეს არის ჟანდარმერია. თუმცა სასტუმროში სადაც დავბინავდით, ბიჭებმა გითხრეს, რომ პრობლემა არ იქნებაო, დილის მონაკვეთში თუ ისრიალებთო, ასე რომ დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს, სადაც იქნება ჩემი ავტომობილის დრიფტი აი აქ ტრანსმაგარასანზე, შეგვირდით რომ ამას გავაკეთებდით და აი ჩვენ აქ ვართ და ხვალდილით ამ ყველაფრის გაკეთებას ვაპირებ. რა თქმა უნდა, შეუძლებელი იქნებოდა ეს ყველაფერი სპონსორების გარეშე. უღრმესი მადლობა ჩემს სპონსორებს, გენერალურ სპონსორს კროკოს, რომელიც მხარში დაგვიდგა ამ გიჟურ მოგზაურობაში. ასევე Gez Motors უგმესი მადლობა იმისთვის რომ უზრუნველყო ჩვენი ავტომობილის საბურავებით და სხვადასხვა საშუალებებით, რომელსაც ცოტა ხანში გაჩვენებთ, სხვათა შორის ამდენად ეფექტურია, იმიტომ რომ მანქანა კარგად დაისვა რა მოგზაურობის განმავლობაში და საინტერესოა მაგის მოვლის საშუალებები, როგორ იმუშავებს და როგორ გაასწორებს მანქანას. ასევე უგმესი მადლობა პორტალს იმისთვის რომ უზრუნველყო ჩვენი ავტომობილი საწვავით მთლიანი მოგზაურობის განმავლობაში და რა თქმა უნდა Simuleks მადლობა გვერდში დგომისთვის. Gez Motors-მა დავიმონტაჟა კუმოს საბურავები, როგორც დასაწყისში ვთქვი ვიდეოში და მოკლედ წინა საბურავები იმდენად კარგად ეჭიდება, ეს გახლავთ კუმოს საბურავი Extra Sport PS72, რომელიც წინა აქვს დამონტაჟებული ჩემს ავტომობილს და იმდენად კარგად ეჭიდება. სიტყვებით ვერ გამოვცემ, უბრალოდ ვერ შევძელი და ვერ დავასნოსინებ, ბოლელების ენაზე ვიტყვი, იმდენად კარგი მოჭიდება აქვს საბურავს. არის უხმაურო და საოცრად რბილი. მიუხედავად იმისა, რომ პატარა ზომაა, მაინც რბილად ვიმზადებ მთელი გზის განმავლობაში. რაც შეეხება უკანა მხარეს, მიღენია ისევ კუმოს საბურავები, ოღონდ სხვა სერია, ეს გახლავთ ესე ვთქვათ, ყველა სეზონის საბურავს რო ვეძახით ეგეთი, არ მჭირდებოდა ძლიერი მოჭიდება ამ შემთხვევაში, რადგან უნდა ამოვიარო ძალიან დიდი აღმართები და შესაბამისად მანქანას არ აქვს ძალიან დიდი სიმძლავრე, თან ვართ ძალიან მაღლა ზღვის დონიდან, შესაბამისად სიმძლავრე კიდევ უფრო დაიკლებს. ამიტომ დავაკანეთ ყველა სეზონის საბურავები, რომელსაც ცოტა ხანში გაჩვენებთ და ასე ვაპირებ დრიფტს. შემდეგი ვიდეო ვფიქრობ ძალიან საინტერესო და სანახაობრივი იქნება. ასე რომ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, თქვენ კი არხი გამოიწერეთ, იმიტომ რომ ამ ყველაფერს თქვენთვის ვაკეთებთ და არ დაგავიწყდეთ რომ 20.000 გამოწერს როგორც ისავალ, 3 გამოწერს ავარჩევ, ვისაც შევასწავლე დრიფტს. ახლა კი წავიდეთ მანქანასთან და გავაპრიალოთ ჩემი მანქანა, იმიტომ რომ ხვალიდელი გადაღებებისთვის უნდა იყოს ძალიან ლამაზი. ეს მანქანა რო ახლა გავასუფთავოთ და მსყოფში მოვიყვანოთ, ამისთვის დაგვჭირდება ორგანაიზერი, რომელიც Gez Motors-მა გამოგვატანა. და აი ესეთი შეფუთვა. სადაც უამრავი რამე არის იმისთვის, რომ მანქანა გავაპრიალოთ. ეს გახდავთ დისკების საწმენდი, რომელსაც უბრალოდ მიასხამთ ავტომობილს და შემდეგ წყლით ჩამორეცხავთ. აი ესე დისკს უბრალოდ მიასხამთ. არ არის აუცილებელი რომ არის შემდეგ ხეხოთ ეს დისკი, იმიტომ რომ ეს ხსნარი თვითონაც კარგად მუშაობს. ხო, ალბათ ახლა კომენტარებში წავა, რომ ცხელს სატორმოზო სისტემას ადუასხამო ამ ხსნარსო, მაგრამ ცხელი არ არის, ავტომობილი კარგად ხანს ეყენა, სანამ ესე ვთქვათ ნომერში ავიტანეთ ჩვენი ნივთები, ხუნდებიც გაცივდა. აი ესე დაველოდებით ახლა ცოტა ხანი. უკანას შევასხამ. აქ გადავინახოთ უკვე. ეს არის შუშის საწმენდი, რომელიც ძალიან კარგად აშორებს, იმედებს რომ ძალიან კარგად აშორებს ნადებს, სხვადასხვა ნადებს შუშაზე. მწერები არის ახლა ძალიან ბევრი. მოდი დავასხათ და ვნახოთ თუ როგორ მოიქცევა ჩვენი ხსნარი. რა საინტერესოდ ქაფდება. შუშებსაც მივასხათ წინ ფარებზე. როგორც ინსტრუქციაში წერია, უნდა დაველოდოთ სულ რაღაც 2 წუთი და შემდეგ უკვე ჩვეულებრივად ეგრეთ წოდებული ტილოთი მოვასუფთავოთ და უნდა იყოს ყველანაირი ნადები. ნახოთ. მოდი ვნახოთ აბა შუშას როგორ გაწმინდეს ახლა ჩვენი ხსნარი. მართლა იღებს. თითქმის არაფერი არ რჩება. თითქმის კი არაფერი არ რჩება.
ელოდი ესეც შედეგს ანა? არა. ხა რა მაგარია. არაფერი არ დატოვა. ეს არ მაგარი რამეა. განსაკუთრებით ვინც მოგზაურობთ, გამოგადგებათ აუცილებლად, რადგან ძალიან ბევრია მწერები ტრასაზე და რთულია საკმაოდ მათი მოშორება და იდეალურად გაუკლავდა ლიქუმოლის ხსნარი. მოდი ვნახოთ ეხლა როგორ ჩამორეცხავს უბრალოდ წყალი. სასურველი იქნებოდა რა თქმა უნდა კერხერით ან ცოტა ესე ვთქვათ ჭავლით რომ მოგეშორებინა, მაგრამ ამ შემთხვევაში ტრანსფერგარასანის ტბიდან მოდარნელი წყალით წავა. რადგან სხვა აქ ფიზიკურად არ გვაქვს. აი, მემონი ჭირდება. მაგრამ აპრიალებს დისკს სრულად. აი, ჭუჭყი აღარ არის საერთოდ. არა ძალიან დიდი ნადები ჰქონდა ხუნდების და ჭუჭყის, მაგრამ იდეალურია როგორც ხედავთ, გაასუფთავა მთლიანად. ეს გახლავთ დიტეილერი, რომელიც ესე ვთქვათ, გამოიყენება როგორც გარეცხვის შემდეგ, ესე ვთქვათ, ნაჭრით უნდა გადაასუფთავოთ ზედაპირი ავტომობილისა ძალიან აპრიალებს და ბზინვარებას უბრუნებს, ლაკს დასაღებავს, მაგრამ თუ შემიძლიათ გასაჭირში ხართ და ისეთ გლინი ყოფების არა სამრეცხაო არ არის, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ უბრალოდ მანქანის გასარეცხად. დაალბობთ ამით მთლიანად მანქანას და შემდეგ ისევ როგორც შუშაზე, ტილოთ შემოვლით და გაასუფთავებთ. მოდი ვნახოთ როგორ იმუშავებს ეს. ესე ძალიან კარგად მუშაობს აპრიალებს მანქანას პირდაპირ. აი აქ ლაქა იყო ახლა მაგალითად საკმაოდ ძლიერი და ძალიან მარტივად ამოიღო. ნახე როგორ აპრიალებს. ეს გახლავთ უკვე საბურავების გამაშავებელი კაფი, რომელსაც შეანჟღრებთ, სანამ გამოიყენებთ. და არ არის აუცილებელი დასხმის შემდეგ რომ შემოუვაროთ ნაჭრით ან სხვა რამით, უბრალოდ დაასხამთ, ეს შეშრება კაფი და უბრალოდ გააშავებს საბურავს. როგორც უკვე გითხარით, არ არის აუცილებელი რომ შემოუვაროთ სხვადასხვა რაღაცები, ცოტა ხანში ეს კაფი აშრება, საერთოდ აღარ დარჩება ლაქები და საბურავი იქნება უბრალოდ გასუფთავებული. აი ესეთი გამოვიდა ჩვენი 26 დამეთანხმებით რომ ძალიან ლამაზია. ყურადღებით იყავით, რადგან ჩვენ აი ამ ნაკრებს ორგანიზერს გავათამაშებთ შემდეგ ვიდეოში, არ გამოგრჩეთ, გამოიწერეთ არხი და დაელოდოთ შემდეგ ძალიან მაგარ ვიდეოებს ევროპიდან.